დავით ნარმანია დედაქალაქის მერიაში ვაკანტურ თანამდებობებზე ახალ კანდიდატებს მომავალ კვირაში წარადგენს. როგორც დედაქალაქის მერი აცხადებს, კანდიდატების შერჩევის პროცესი უკვე მიმდინარეობს. მისი თქმით, მერიის ადმინისტრაციის უფროსმა რეზო ჩახავამ და მისმა მოადგილემ დაკავებული თანამდებობები საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვეს. ნაციონალურ მოძრაობაში საკადრო ცვლილებებს კორუფციულ ფაქტებს უკავშირებენ და დავით ნარმანიას საკრებულოში იბარებენ. ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ უშუალოდ ადამიანების მიერ მათი ნებასურვილით ხდება ცალკეული პოზიციების დატოვება, ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად ვთქვათ, ვაკის გამგებელი გადავიდა იმერეთის გუბერნატორად, შესაბამისად აქაც საკადრო ცვლილებაა. საკრებულოს ოპოზიციას ვკითხავდი მათი მმართველობის პირობებში, როცა სხვები იბარებდნენ ქალაქის მერს, ქალაქის მერი დადიოდა თუ არა და ასე ვთქვათ, რამდენჯერ იყო მათი მმართველობის დროს ქალაქის მერი თბილისის საკრებულოში, რა კითხვებს ცემდა პასუხს და თუ ამაზე მივიღებ პასუხს, ესეთ შემთხვევაში მე უკვე მივცემ მათ ინფორმაციას, მივალ თუ არა თბილისის საკრებულოში.